Joba, აბა როგორ ხართ ჩემო კარგებო? დღეს შემოგთავაზებთ მეხუთე გაკვეთილს ჩვენი წიგნიდან, სადაც საუბარია ზმნებზე aller, წასვლა, venir, მოსვლა და partir, გამგზავრება. ეს სამივე ზმნა არის მესამე ჯგუფის და სამივე მათგანი წარსულ მარტივ დროში, ანუ passé composé-ში იუღლება დამხმარე ზმნა ეტრის საშუალებით. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Tu viens avec nous? ჩვენთან ერთად მოდიხარ? Angélique. Angélica კითხულობს. Émilie, salut, ça va? Émilie, გამარჯობა. ეს salut მხოლოდ მეგობრებს უნდა უთხრათ. Ça va, როგორ ხარ? Émilie. პასუხობს. Oui, ça va bien, et toi? Qui კარგად ვარ შენ? Angélique. Ça va très bien. Nous partons en vacances. ძალიან კარგად ვართ. არ დადეგებზე მივემგზავრებით. Quelle chance. Où est-ce que vous allez? რა მაგარია, რა იღბლიანები ხართ. სად მიდიხართ? Angélique. Nous allons en Italie, en Toscane. Angélique პასუხობს, რომ ჩვენ მივდივართ იტალიაში, ტოსკანას რეგიონში. Ah, c'est super! Comment est-ce que vous partez en voiture, en train, en avion? Émilie ამბობს, რომ ეს არის ძალიან მაგარი. როგორ მიემგზავრებით? მანქანით, en train, მატარებლით, en avion, თვითმფრინავით. Angélique, on part en voiture. C'est plus agréable. On a plus de liberté pour visiter. მანქანით მივდივართ, ეს უფრო სასიამოვნოა. მეტი თავისუფლება გვაქვს, რომ სხვადასხვა ადგილებს ვესტუმროთ. Émilie. Où est-ce que vous allez exactement? Émilie ეკითხება, ზუსტად კერძოდ სად მიდიხართ? Angélique. Nous allons à côté de Sienne, dans un petit village. C'est une région magnifique. Angélica პასუხობს, რომ ჩვენ მივდივართ სიენის გვერდით, პატარა სოფელში, არაჩვეულებრივი რეგიონია. Vous allez à l'hôtel? Émilie ეკითხება, სასტუმროში მიდიხართ? Non, pas exactement. Nous allons dans une petite pension en pleine campagne. Une vieille maison, un jardin et une piscine. Le rêve. Angélica პასუხობს, არა, ზუსტად არა, ჩვენ მივდივართ პატარა პანსიონში, სოფლის ცენტრში. ეს არის ძველი სახლი, ბაღით და აუზით. ნამდვილი ოცნებაა. Émilie. Quelle chance! Gaspard et Margot ne viennent pas avec vous? Émilie ეუბნება, quelle chance, რა მაგარია, რა იღბალია. Gaspard და Margot არ მოდიან თქვენთან ერთად? Angélique. Si ils viennent avec nous, mais ils vont d'abord 2 jours en Provence pour voir la mère de Gaspard. Ils viennent en Italie juste après. Angélica პასუხობს, კი, მოდიან ჩვენთან ერთად, მაგრამ tout d'abord არის ჯერ. იქამდე 2 jours, ils vont d'abord 2 jours en Provence, ანუ ჯერ 2 დღით მიდიან პროვანსში, რომ ეწვიონ გასპარის, რომ მოინახულონ გასპარის დედა. Ils viennent à Italie juste après. და ამის შემდეგ პირდაპირ იტალიაში მოდიან. Juste après ნიშნავს აი პირდაპირ ამის შემდეგ. Émilie. Allons, quand est-ce que vous partez? Émilie. ესე იგი, როდის მიდიხართ? Angélique. On part samedi matin le plus tôt possible. Angélica პასუხობს, მივემგზავრებით შაბათ დილით, le plus tôt possible ნიშნავს რაც შეიძლება ადრე. Émilie. Et quand est-ce que vous revenez? Émilie ეკითხება და როდის ბრუნდებით? Angélique. On revient dans 2 semaines. Alors tu viens avec nous? ჩვენ დავბრუნდებით 2 კვირაში. ჩვენთან ერთად წამოხვალ? Émilie. Je voudrais bien, mais je travaille. დიდი სიამოვნებით. Je voudrais bien არის ძალიან მინდა დიდი სიამოვნებით, მაგრამ მე ვმუშაობ. და შემდეგი დიალოგი. Où est-ce que tu vas? სად მიდიხარ? Madame Rousseau. ქალბატონი რუსო. Bastien.
Où est-ce que tu vas? Bastien, sat midixar. Je vais chez Jérôme. Jérôme-თან მივდივარ, ბასტიანი პასუხობს. Madame Rousseau. Ah bon? Est-ce que... ah bon? Et pourquoi est-ce que tu vas chez Jérôme? Ah bon, Maris? Martla? Pourquoi tu vas chez Jérôme? Raton midixar Jérôme-თან. Bastien. Pour travailler la géographie. Son père est prof de géo. Bastien პასუხობს, იმიტომ რომ გეოგრაფიაში ვიმეცადინოთ, მისი მამა არის გეოგრაფიის მასწავლებელი. ფრანგებს ძალიან უყვართ სიტყვების შემოკლება. მაგალითად, გეოგრაფია, après-midi, შუა დღე და ასე შემდეგ. ხშირად გაიგონებთ სიტყვების შემოკლებულ ვერსიებს. Madame Rousseau. Ah bon, c'est bien, tu ne reviens pas trop tard, hein? Madame Rousseau. Ah, მართლა, ძალიან კარგია. ძალიან გვიან არ დაბრუნდე, hein? Bastien. Mais non, je reviens pour dîner. Bastien. რა თქმა უნდა, არა, დაუბრუნდები ვახშმისთვის. ახლა ვნახოთ ძმნები. Allez. Présent, ანუ აწყო დროში ანაუღლები. Je vais, tu vas. Il va, nous allons, vous allez, ils vont. მე მივდივარ, შენ მიდიხარ, ის მიდის. ჩვენ მივდივართ, თქვენ მიდიხართ, ისინი მიდიან. გვერდით უწერია იგივე მნიშვნელობა ოღონდ ნეგატიურ ფორმაში, მე არ მივდივარ, შენ არ მიდიხარ და ასე შემდეგ. Forme négative. და ქვემოთ წინადადებები. Où est-ce que vous allez? სად მიდიხართ? Nous allons en Lituanie. ჩვენ მივდივართ ლიეტუაში. Où est-ce qu'ils vont? Sad mიდიან. Ils vont au cinéma. ისინი მიდიან კინოში. Comment allez-vous? როგორ ბრძანდებით? Je vais bien, merci. კარგად ვარ, გმადლობთ. Comment ça va? როგორ ხარ? Ça va bien. კარგად. Ça va? კარგად ხარ? Oui, ça va. კი, კარგად. Non, ça va pas. Ça ne va pas. არა, კარგად არ ვარ. Venir. Je viens, tu viens, il vient, nous venons, vous venez, ils viennent. მე მოვდივარ, შენ მოდიხარ, ისინი მოდიან, ჩვენ მოვდივართ, თქვენ მოდიხართ, ისინი მოდიან. და გვერდით ეს არის ნეგატიური, მე არ მოვდივარ, შენ არ მოდიხარ და ასე შესაბამისად. აქ ლურჯ შარჩოში წერია, რომ ENT წარმოითქმება ფრაზის il მრავლობითის ბოლოს, ანუ ეს არის მუნჯი. აქ კი წერია ENT, მაგრამ ჩვენ არ წარმოვთქვამთ არსად. და ვამბობთ ils ne viennent pas. და partir, გამგზავრება. Je pars, tu pars, il part, nous partons, vous partez, ils partent. მე მივამგზავრები, მივდივარ, შენ მიემგზავრები, ის მიემგზავრება, ჩვენ მივემგზავრებით, თქვენ მიემგზავრებით, ისინი მიემგზავრებიან. გვერდით აქაც არის ნეგატიური უარყოფითი ფორმა, მე არ მივემგზავრები, შენ არ მიემგზავრები და ასე შემდეგ. Ne dites pas je vais. ანუ წასვლა არის ზმნა aller. ანუ je vais მივდივარ. მაგრამ აქ რჩევას გაძლევენ, არ თქვათო რომ მივდივარო, თქვით მივემგზავრები. ანუ თქვათ ვიღაცასთან ხართ სტუმრად და არ უთხრათ რომ je vais. უმჯობესია თქვათ je pars, ან je m'en vais. ეს je vais პირდაპირ კი ითარგმნება წავედ მივდივარ, მაგრამ არ არის სწორი. ჯობია თქვათ je pars, ან je m'en vais. Vous partez? Oui, je pars en voyage, en vacances. ეს არის 19 გვერდი წიგნში, თუ აქ ვიდეოში კარგად არ ჩანს. ბოლო ფრაზებს ვკითხულობ. Comment est-ce მიეგზავრებით? Oui, je pars en voyage, en vacances, კი en voyage მოგზაურობაში, en vacances არ დადეგებზე. Comment est-ce que vous partez? როგორ მიემგზავრებით? Nous partons en train. მატარებლით. Est-ce que tu pars?
მიდიხარ, მიემგზავრები. Je pars avec qui est-ce que tu pars? ვისთან ერთად მიდიხარ? Je pars avec un ami. მეგობართან ერთად. À quelle heure est-ce qu'ils partent? Ils partent à 18 heures. რომელ საათზე მიდიან? ისინი მიდიან 18 საათზე. აქ დამავიწყდა ვიენთან ეს ფრაზები წამეკითხა. Je viens, tu viens. მოდიხარ? Vous venez avec nous? მოდიხარ ჩვენთან ერთად. და ils viennent avec sa femme. ცოლთან ერთად მოდის. სულ ეს იყო. აქ სავარჯიშოებია როგორც ყველა სხვა თავში. ძალიან არტივია, უბრალოდ უღლებას გთხოვენ მეორეში. მესამეში უნდა შეარჩიოთ ამ სამიდან ერთ-ერთი. მაგალითად, nous au restaurant tous les samedis. უნდა შეარჩიოთ და აქ იქნება nous allons au restaurant tous les samedis soir. აქ უნდა იპოვოთ კითხვა სწორი, ზემოთ ზედა გვერდზე, ანუ მე-19 გვერდზე იყო და შეგიძლიათ ის კითხვები მოძებნოთ. და აქაც უბრალოდ ამ სამი ზმნით უნდა გააკეთოთ დიალოგები აწმყო დროში. ეს მე-6 სავარჯიშო თავისუფალი კითხვებია. Est-ce que vous allez souvent au cinéma? კინოში ხშირად დადიხართ? Est-ce que vous partez en voyage cette année? ამ წელს მიემგზავრებით სამოგზაუროდ? ალბათ არავინ არ მიემგზავრება ამ წელს და არ გამიკვირდება იქ. Est-ce que des amis viennent chez vous de temps en temps? თქვენი მეგობრები თქვენთან მოდიან დრო და დრო. Est-ce que vous allez bien aujourd'hui? დღეს როგორ ხართ? კარგად თუ ხართ დღეს? მოკლედ სულ ეს იყო საუჯიშოები კარგად გააკეთეთ და წარმატებები.